რა არის ის მთავარი, რაც პრეზიდენტად ტრამპის არჩევის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაში შეიცვალა? უპირველეს ყოვლისა, მინდა ყურადღება გავამახვილო იმ ფაქტზე, რომ დონალდ ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაში დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარე ცვლილებების ერთგვარი პროდუქტია. ძირითადი ფაქტორი, რომელმაც ტრამპი როგორც პოლიტიკური მოვლენა გახადა შესაძლებელი, არის შემდეგი: ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკის იმგვარი რესტრუქტურირება, რომ ეკონომიკა და სამუშაო ადგილები გადიოდა საზღვარს გარეთ, ან ნაცვლდებოდა ტექნოლოგიებით. შესაბამისად, ბევრი ადამიანი კარგავდა სამსახურს. ტრამპი ესაუბრებოდა სამსახურის გარეშე დარჩენილ ხალხს და არწმუნებდა იმაში, რომ დემოკრატები და რესპუბლიკელები მათ აიგნორებდნენ, ხოლო ის გაატარებდა ისეთ პოლიტიკას, რომლის მიხედვით ამერიკის შეერთებული შტატები იქნებოდა უპირველესი. ბერნი სანდერსი ცხომ ამავე ცვლილებების პროდუქტია. კიც და არაც. მეორე დიდი ცვლილება, რაც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, არის თაობათა ცვლა. დაფიქრდით, ადამიანები, ვინც დაახლოებით 35-40 წლამდეა გაიზარდნენ ერაში, როცა 2008 წლის კრიზისი იყო. განსხვავებით ჰილარისგან, რაც ბერნიმ კარგად გააკეთა 2016-ში, იყო ის, რომ ესაუბრებოდა ადამიანებს, რომლებიც ამ გარემოში ფორმირდებოდნენ. იგივე პრობლემებზე საუბრობდა ტრამპიც, საუბრობდა იმაზე, რომ არსებული სისტემა აზარალებს მოსახლეობას. ბერნი ესაუბრებოდა მომავალ თაობას იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტსისტემა არ ასახავდა მათ ინტერესებს. ბერნისა და ტრამპის პოლიტიკური მესიჯები იყო იდენტური, მაგრამ გამიზნული სხვადასხვა აუდიტორიაზე. თქვენ 2015 წელსაც ვარაუდობდით საპრეზიდენტო არჩევნების ასპარეზზე ჯო ბაიდენის გამოჩენას, მაგრამ ეს არ მოხდა. რა არის ის ცვლილება, რამაც ბაიდენს ამჟამინდელი გადაწყვეტილება მიაღებინა? ორი პასუხია. პირველი, მისი შვილის გარდაცვალებას უკავშირდება. ბაიდენი არ იყო დარწმუნებული, რომ ოჯახი მზად იყო საპრეზიდენტო რბოლისთვის. მეორე მხრივ, ის ძალიან პოპულარულია აფროამერიკელ და ლათინოამერიკელ საზოგადოებაში. მას აქვს კავშირი ყოფილ და იმავდროულად ყველაზე პოპულარულ პრეზიდენტთან, ობამასთან, და იყო მისი ვიცე-პრეზიდენტიც. ამასთან, ვიცე-პრეზიდენტობის გარდა სენატორობის 40-წლიანი გამოცდილება აქვს, რაც მას ყველაზე გამოცდილ კანდიდატად აქცევს. ასე რომ, მან შეაფასა ეს პროცესები, დაინახა, რომ ყველაზე პოპულარულია ეროვნულ გამოკითხვებში, ხოლო ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ შტატებში გამოკითხვების მიხედვით ტრამპსაც კი ამარცხებს. გადაწყვეტილების მიღებას არაფერი აპკოლებდა, რატომაც არა. თქვენს ერთ-ერთ ინტერვიუში CBS-თან საუბრობთ, რომ რესპუბლიკური პარტია ძალიან განსხვავდება იმისგან, რაც ის 2016 წელს იყო. ასეთ პირობებში შესაძლებელია თუ არა, რომ პარტიამ იფიქროს ტრამპის ჩანაცვლებაზე ისეთი კანდიდატით, რომელსაც ბაიდენის წინააღმდეგ მეტი შანსი ექნება? მე ახლა შევცვლიდი ჩემს განცხადებას. ჩემი აზრით, რესპუბლიკური პარტია განსხვავდება იმისგან, რაც ის 2015 წელს იყო. კერძოდ, როცა ტრამპი დასახელდა პრეზიდენტობის კანდიდატად და გახდა კიდეც პრეზიდენტი, რესპუბლიკური პარტია მომენტიდან დიდად არ შეცვლილა. მიუხედავად გამოკითხვებისა, გახსოვდეთ, რომ 4 წლის წინ იგივე გამოკითხვები მოასწავებდა არჩევნებში ჰილარის გამარჯვებას. ყველა კვლევის მიხედვით, საგარეო პოლიტიკა სულ უფრო ნაკლებად საინტერესოა საშუალო სტატისტიკური ამერიკელისთვის. ამგვარ ვითარებაში ისეთი ქვეყნებისთვის, როგორიცაა საქართველო და უკრაინა, რომლებიც დამოკიდებულნი არიან ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებაზე, რა შეიძლება გაკეთდეს, რათა გაიზარდოს საშუალო სტატისტიკური ამერიკელი ამომრჩევლისთვის ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო როლის შესახებ მგრძნობელობა? ეს ძალიან კარგი შეკითხვა, რადგან დემოკრატების საპრეზიდენტო რბოლის პირველ ორ რაუნდში ცხადი გახდა, რომ დონალდ ტრამპმა შეცვალა ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა. დემოკრატები თითქმის აღარ ლაპარაკობენ საგარეო პოლიტიკაზე. ეს არც თუ სასიამოვნო ასპექტი ჩვენი ქვეყნის პოლიტიკაში უბიძგებს ამერიკის შეერთებულ შტატებს უფრო მეტი იზოლაციისკენ. ძალიან ცოტა კანდიდატი, აი მაგალითად ჯო ბაიდენის გარდა, არავინ საუბრობს საქართველოსზე, რუსეთზე, კიდე უფრო ცოტა საბაჭო პოლიტიკაზე და საერთაშორისო პოლიტიკაზე, ნატოზე.
მე ვიტყოდი, რომ დიდი კრიზისის შემთხვევაში ამერიკელები ისევ დაიწყებენ ფიქრს საგარეო პოლიტიკაზე, რადგან 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტიდან უკვე 18 წელი გავიდა და ამერიკელები ამ საფრთხებს ვეღარ გრძნობენ. კონგრესმენი რაიანი, მარკო რუბიო და სხვა პოლიტიკოსები, რომლებიც პოლიტიკური ელიტის წევრებად ითვლებოდნენ, აღარ ჩანან. რა უნდა მოხდეს, რომ შედარებით ზომიერმა რესპუბლიკელებმა შეძლონ პარტიის პოლიტიკაზე ზეგავლენის მოხდენა? რესპუბლიკელების დინოზავრებისგან იმდენად შორს წავიდა პარტია, რომ რუბიო და რაიანი ალბათ კონსერვატორ დემოკრატებთან უფრო ახლოს არიან, ახლა ვიდრე საკუთარ პარტიასთან. სწორედ ამ მასშტაბის ცვლილება მოხდა პოლიტიკაში. ასე რომ მე ვერ ვხედავ მინიმუმ 10 წლის განმავლობაში რაიმე მნიშვნელოვან ცვლილებას ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაში. ერთ-ერთი თემა, რადგანაც მუშაობ, არის თაობათა შორის კონფლიქტის შესწავლა, რადგან სწორედ ეს პროცესია ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში. რესპუბლიკელთა მხარდამჭერების ძირითადი ნაწილი, ეს არის 1944 წლამდე დაბადებული თაობა, რომელიც უფრო კონსერვატორი, თეთრკანიანი და ქრისტიანია, ხოლო მათ წინააღმდეგ 1982 წელს შემდგომ დაბადებული თაობაა, რომელიც რასობრივად უფრო მრავალფეროვანი, ლიბერალური და სეკულარული პრინციპების მიმდევარია. 10 წლის შემდეგ კი მათგან ერთ-ერთი თაობა ბუნებრივად ჩანაცვლდება მეორის მიერ და სწორედ ეს გამოიწვევს ცვლილებას. 2016 წლის შემდეგ რამდენად გაძლიერდა ან დასუსტდა ტრამპი და ხვალ რომ იყოს არჩევნები, რამდენად მოსალოდნელია მისი მეორე ვადით არჩევა? ეს არის ძალიან თანაბარი რბოლა და პროგნოზირება შეუძლებელია. შედეგი სწორედ იმაზეა დამოკიდებული, რაც უკვე ვახსენეთ. რამდენად დიდი იქნება მხარდამჭერების მობილიზება ტრამპის მხრიდან და რამდენად დიდი იქნება ქალთა აქტიურობა არჩევნებზე. ეს არის ორი განსხვავებული პარტია, განსხვავებული მხარდამჭერებით. პიტ ბუთიჯაჯზეც მინდა გკითხოთ, რომელიც ახალი სახეა და მიიპყრო ყველას ყურადღება. მისი იდეები ოდნავ რადიკალურია. რა შანსია, რომ ეს იდეები, რომლებსაც ის აჟღერებს, მაგალითად საარჩევნო კოლეგიის გაუქმება, გახდეს პოპულარული? ნათელია, რომ 35 წლამდე თაობას თუ დავაკვირდებით, ის სეკულარული, ლიბერალი ხალხისგან შედგება, რომელსაც ჯერა საყოველთაო ჯანდაცვის იდეის, განათლების შესახებ განსხვავებული მოსაზრებები აქვთ. ითხოვენ საიმიგრაციო პოლიტიკის რეფორმას. მათი შეხედულებები ამერიკული პერსპექტივიდან უფროსი თაობისთვის ძალიან მარცხნივაა. შეიძლება შვედეთისთვის და დანიისთვის დამახასიათებელი სოციალ-დემოკრატია უფრო მემარცხენია ვიდრე ეს იდეები, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ეს ძალიან პროგრესული იდეებია და მომავალი ათწლეულის განმავლობაში უფრო და უფრო პოპულარული გახდება. Thank you, professor. No problem.